ჩვენ თემის საპასუხოდ პარტია ქართული ოცნების ხარაგაულის მერობის კანდიდატს დაუკავშირდით. კობალ ურსმანაშვილი ოპონენტის ბრალდებებს უსაფუძვლოს უწოდებს და ამბობს, რომ თავზარაშვილის საკუთარი დაბალი რეიტინგის გადაფარვას სრულ ბრალდებით ცდილობს. სატელეფონო კონტაქტზე გასვლავთ სადეთ ასევე ხარაგაულის ნომერ 48 საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარესთან, თუმცა მან ჩვენს არც ერთ ზარს არ უპასუხა. თავზარაშვილს რეიტინგული არ არის და ხმა არ ექნება ხარაგაულში, თუ დააბრალებს იმას, რომ გაყალბების შედეგი იქნება, მას რომ დაბალი ხმა ექნება და მის პარტიას და ზოგადად ტოპ პრემიერს რომელმაც მიატოვა ქართული ოცნების გუნდი და ვერ მოიქცა, ისე რომ ხალხს მოსწონებოდა მისი ნაბიჯი. აკეთებენ, ესე იგი, განცხადებებს, რომელიც რეალობასთან ახლოს არ არის, გამორიცხულია, რომ ესე იგი რამის ზეწოლაზე იყო საუბარი. რამის ზეწოლაზე საუბარი, თვითონ ჩემი მრჩევლად მუშაობდა დათო თავზარაშვილი და ერთ-ერთი ჩემი კონკურენტი, ჩემი სოციალური სამსახურის თანამშრომელია და სად არის ახლა ზეწოლა მაჩვენა? რომ ეთყობა თვითონ უფრო აქტიურად არის ჩარეული საოლქო საარჩევნო კომისიის თემატიკაში, რადგანაც ამდენ ინფორმაციას ფლობს და მე არ ვფლობ ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, კონკრეტულად რა გახდა მიზეზი საოლქო საარჩევნო კომისიის მდივნის წასვლის თანამდებობიდან.